Ucrainis prezidenti Volodymyr Zelenski kim zadaris Rusetis prezident Vladimir Putin shekhtves. Prezidentis administratsiashi gamartul preskonferentsiaze mas kitkhes aris tu ara mzad Rusets raime garantia mistses. Zelenskistvis aris gaugebari ra garantia unda mistses Rusets mashin rotsa Ukraina Rusets taws ar dasxmia. Ghmertma nuknas tu chven agar viknebit, shemdeg ikneba Latvia, Lietuva, Estoneti, mere Sakartvelo, Moldova da Poloneti, ase miulen isini Berlinis kedlamde damijeret, ganatsxada Ukrainis prezidenti. Ეს არის გენოციდი და ის კი ვინც ადამიანებს ამ ომში აგზავნის გენოციდის ჩამდენი. Აი ეს არის დასასრული რაც ახლა ხდება. Ჩვენ ძირითადად თავს ვიცავთ, ეს ჩვენი უმთავრესი ამოცანაა. Ეს არის მთავარი საქმე რომელიც იქცა ჩვენი გადარჩენის, ჩვენი ისტორიის გადარჩენის არსად. Მე პრეზიდენტი ვარ და არ მაქვს უფლება მეშინოდეს. Თავისთავად მე მაქვს ადამიანური გრძნობები. Შეიძლება შიში დამეუფლოს. Ჩვენ გვაფიქრებს ჩვენი ოჯახები და ჩვენთვის საყვარელი ადამიანები. Მე მაფიქრებს ის ფაქტი რომ თუ ჩვენ დავკარგავთ ჩვენ სახლებს კერას სწორედ ეს ფაქტი მაშინებს რომ ჩემი ქვეყანა აღარ მეყოლება და შესაძლოა მან აღარ იარსებებს ამის მეშინია მეშინია შემდეგი თაობების უკრაინას სჭირდება უსაფრთხოების გარანტიები და ეს თავიდანვე ვთქვი როგორც კი პრეზიდენტი გავხდი საკითხი ერთიანობის ჩვენებაა თუ ნატოზე იქნება ზეწოლა მათ კავშირზე როდესაც იქნება კრიზისი მათ საზღვრებთან მაგალითად პოლონეთთან მაშინ როგორი იქნება კავშირის პასუხი მოვიცადოთ, ძალა ამ კავშირის იმაშია, რომ მან ქვეყნებს ომი უნდა აცილოს თავიდან. Დავსხდეთ და ვისაუბროთ მოლაპარაკებების მაგიდასთან, რომ ეს არის ჩვენი წინადადებები. Გზები და ვინც არ უნდა იყოს, ეს არის პირობები. Ამაზე უნდა მოხდეს მოლაპარაკება. Მსოფლიომ თავისი ძალა ღონე უნდა აჩვენოს, მაგრამ არა ომით, არამედ დიპლომატიის ძალით, რაც შეიძლება სერიოზული სანქციებით. Ეს უნდა იყოს დასაწყისი.